სახელითა მამისაითა და ძისაითა და სულისაწმინდისაითა ჩვენთან არის ღმერთი. დღეს არის სენება წმინდისა მოწამე თევდორე ღვდლისა, ყველთელისა და მოწამის რანგის ხსენებას არის ხოლმე შესაბამისი შინაარსის მუხლები, 60 ქულოს წარდგომის მუხლები, ალილუიას მუხლები და ძველი და ახალი აღთქმა ლიტურგიულ დროში მოგვითხრობს აი ამ ღვაწლს. გუშინ წავიკითხეთ საწინასწარმეტყველებები, სადაც უფალი ბრძანებს ესაია წინასწარმეტყველის პირით, მე ვარ მოწამე იტყვის უფალი და ყრმაი, რომელი გამოირჩია. და სიბრძნესაგან სოლომონისაში ვკითხულობთ, რომ მართალიო ვითარცა ოქრო ბრძმეთსაშინა გამოიცადნენ და პოვნა იგინი ღმერთმა ღირსად თავისათვის ისა. და დღევანდელი ალილუიას მუხლი ამბობს, მრავალ არიან ჭირნი მართალთან და ყოვლისავე მისგან იხსნეს იგინი უფალმა. და ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მორწმუნე ადამიანი ჰქონდეს გააზრება ამის, რომ თუნდაც აღქმა, აი მაგალითად რას ნიშნავს, რომ ვითარცა ოქრო ბრძმეთსაშინა გამოსადნა იგინი და პოვნა იგინი ღმერთმა ღირსად თავისათვის ისა. სასუფეველის გზა არის, ვიწრო გზა არის, განსასწრების გზა არის და მრავალ არიან ჭირნი მართლაც აი ამ წუთის სოფელში და მე წერია, რომ ყოვლისავე მისგან იხსნეს იგი უფალმა. და როდის იხსნის, აი ხანდახან ჩვენც ახლა აი თანამედროვე ადამიანები ხანდახან ფიქრობთ ხოლმე, აი როდის დამთავრდება ეს ყველაფერი. ხომ იცის ღმერთმა, აი როდის იქნება ეს ყველაფერი, როდის დამთავრდება. და ჩვენ უნდა გვახსოვდეს, როგორ მთავრდება ნეტარებები, რომელიც ახალი აღთქმის მოძღვრება არის მთლიანად, 9 ნეტარება რო არის, რომ გიხაროდეთ და მხიარული ყვენით, რამეთუ სასყიდელი თქვენი დიდარ ცათა შინა. და პავლე მოციქული ამბობს, რომ ჩვენ აქ არ მოქალაქეობთ, აქ არ არის ჩვენი მოქალაქეობა, არამედ ცათა შინა და იქ ვაშენებთო სახსო, ამბობს პავლე მოციქული. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია მორწმუნე ადამიანისთვის. ამის გააზრება, რომ ჩვენ აქ რას ველოდებით, ამ წუთის სოფელში რას ველოდებით, გაგვიცრუდება აუცილებლად იმედები, თუ ჩვენ აქ ველოდებით რაღაცას იავარდებით მოფენილ გზას და ცხოვრებას. გაგვიცრუდება აუცილებლად იმედები, იმიტომ რომ სახარება წავიკითხეთ, ის კი არა მოგიძულებენო თქვენო. იმიტომ რომ პირველად მე მომიძულესო უფალი ამბობს. და ამ ყველაფერზე დაფიქრება არის საჭირო. მთლიანობაში ყველაფერი ხდება იმისთვის ჩვენს თავს, რაც ხდება, აი განსასწრებს გულისხმობ, რომ როგორც ერთ-ერთ ლოცვაში ვამბობთ, რათა დაბანაკებითა მათითა ანგელოზებზეა საუბარი. ანგელოზების დაბანაკებითო მივიწივნეთ მეცნიერებასა უხილავისა დიდებისა ღმრთისას. ღმერთი რო შევიმეცნოთ ჩვენ, ამისთვის ხდება ეს ყველაფერი, მაგრამ საჭიროა გონება გქონდეს ჩვენ ქრისტეს გონება, ქრისტიანული გონება, რომ ნებისმიერ ჩვენ დაშვებას სწორად აღვიქვამდეთ ჩვენ. და თუ ამას ესე აღვიქვამთ, ყველა შემთხვევაში დავინახავთ უფალს და დავინახავთ უფლის ხელს და სულ სხვანაირად მოიქცევით, ვიდრე უნდა მოქცეულიყავით. და თუ არ მოიქცეთ ისე სხვანაირად, მაშინ აუცილებლად გვექნება სინდისის ქენჯდა და აუცილებლად ეს ქენჯდა უნდა გასწორდეს აღსარებაში, უნდა შევინანოთ, იმიტომ რომ ცხოველა არის უფალი ჩვენი, ანუ ჩვენი ღმერთი სულია, სულით უნდა თაყვანისცემა, ცოცხალია ჩვენი ღმერთი და ჩვენში ცხოვრობს ღმერთი და ჩვენ გველაპარაკება ღმერთი. ეს არის ჩვენი სინდისი. ილია ჭავჭავაძე ამბობს, რომ ჩვენში ღმერთი ცხოვრობს და ეს ჩვენი სინდისი არის. ჩვენ უნდა მოусმინოთ სინდისის ხმას და აი ჩვენ დღეს აღვასრულეთ წმინდა მოწამე თევდორე ღვდლის ხსენებას, ყველთელის, რომელიც
მე-17 საუკუნეში მოწამეობრივად აღესრულა, მეფე გადაარჩინა, მეფე კი არ გადაარჩინა, ქვეყანა გადაარჩინა. მაშინ გააზრება ესეთი იყო, რომ მირონცხებული მეფის გადარჩენა ნიშნავდა ქვეყნის გადარჩენას და მირონცხებული მეფის დაღუპვა ნიშნავდა ქვეყნის დაღუპვას. ეს ძალიან ღრმა მნიშვნელობა ჰქონდა ამას საღვთისმეტყველო და სულ სხვა გზებით ატარა ოსმალები და ერთი წამით შეიძლება ადამიანი დაждდა დაფიქრდე. აი რას ფიქრობდა მაშინ თევდორე მღვდელი? სოფლის მღვდელი იყო და ვერ მოასწრო, წასვლა, გაიხიზნენ ადამიანები და ვერ მოასწრო, შეიპყრეს და გზა გვაჩვენეო მეფესთან უნდა მისული იყო, მცხირეთის ციხეში იყო ლუარსაბ მეფე და უნდა ჩაეგდოთ მთელი ქვეყანა ხელში. ახალი არაფერი ახალს არაფერს არ მოგვითხრობს ისტორია. აი შეგვიძლია ჩვენ რომ დღევანდელი ისტორიული მდგომარეობა პირდაპირ გავავლოთ პარალელი, გავავლოთ ხაზი. ორი დიდი გველეშაპი ებრძოდა ერთმანეთს, ოსმალეთი და ირანი და საქართველოს როგორც გემრიელი ლუკმა სტრატეგიულად ყველანაირად ყველას უნდოდა რომ ხელში ჩაეგდო. ეხაც ესე არის, ახალი არაფერი არ ხდება, აბა თუ მეტყვით რამე განსხვავებას. და გადაარჩინა მეფე და გადაარჩინა ქვეყანა. ერთმა ადამიანმა, ერთმა მღვდელმა და იმდენი ატარა, ისეთ გზებზე ატარა, რომ ბოლოს ისეთ ვიწროებში მოხვდნენ, რომ ცხენები გადაიჩეხნენ, დაეღუპა ჯარისკაცზე, მაშინ მიხვდნენ რაც ჭირდა და თავი მოკვეთეს და აი რას ფიქრობდა მაშინ? აი ჩვენ საერთოდ ფიქრისთვის არ გვცალია ჩვენ. ფიქრს ვამბობ, თორე თვლას კი არა. თვლისთვის გვცალია. აი რამდენი რა გვჭირდება, იქ რა გვჭირდება, იქ რამდენია საჭირო, ეს როგორ უნდა გავაკეთოთ, ის უნდა გავაკეთოთ. ეს არის თვლა, მაგრამ გონება არის ფიქრისთვის. ფიქრი არის ის, რომ აი დაждდი, ახლა გაგიკვირდება, ახლა რო გითხრა, რომ აი დაჯექი იფიქრე იმაზე, აი თევდორე მღვდელი რას ფიქრობდა მაგ დროს, რა ქონდა გონებაში. აი ეს ყველაფერი იცოდა, აი რაზეც ახლა ვლაპარაკობ. მრავალ არიან ჭირნი მართალთან და ყოვლისავე მისგან იხსნეს იგი უფალმა. თქვენ გონიათ არ იცოდა რას უზამდნენ? თავს რომ მოაკვეთავდნენ, არ იცოდა? იცოდა ყველაფერი და როგორი ვაჟკაცობა უნდა წარმოიდგინეთ. იმას ხო ცოლშვილიც ყავდა, ოჯახიც ჰქონდა, ყველაფერი ჰქონდა, ჩვეულებრივად ცხოვრობდა და როგორი აი რას ფიქრობდა? ამას ფიქრობდა, რომ იმის შემდგომ რაც მის თავს მოხდებოდა, ის უფალთან იქნებოდა და იხსნიდა უფალი მას. ანუ ძველ ქართულად დახსნა, კიდე აი მე შემხოდრია ძველ ტექსტებში დახსნა, ანუ ნიშნავს სულის განთავისუფლებას ხორცისგან, ანუ ხო აი დაახლოებით ამ შინაარსში სიხმარებოდა ეს სიტყვა. ხო და აი იხსნიდა მას უფალი. აი ეს იმედი ქონდა და ჩვენ როდესაც წმინდანებზე და მოწამეებზე ვლაპარაკობთ, უნდა ვიცოდეთ, რომ არა ამ ყველაფრის გააზრება, რასაც ახლა ჩვენ დედა ეკლესია მოგვიწოდებს ჩემ გლახაკის პირით თუნდაც ახლა ამ შემთხვევაში, ვერავინ ვერ წავიდოდა იმ მოწამეობაზე, რომელ მოწამეობაზეც წავიდნენ ისინი. გააზრება, ანუ რას ადამიანს ყველაზე ძვირფასია გონება. მან უნდა იცოდე, როცა ადამიანმა იცის, აი უყურეთ, რატომ იღწოდა უფალი აღდგომამდე, აი ჯვარცმის მიატოვა ყველამ, იმხელა გულის ტკივილია ჩვენ, მაგრამ აღდგომის შემდგომ მაინც მოციქულებს დაძდევს. იმას იგამოეცხადა, ლუკას და კლეობას იგამოეცხადა, პეტრეს იგამოეცხადა, მენელსაცხებლე დედებს ის გამოეცხადა. რატომ? იმიტომ რომ მათ რომ ირწმუნეს და აღდგომა რომ დაიდასტურეს თავის თავში, უკვე მათ იცოდნენ უკვე რაზე მიდიოდნენ. იცოდნენ, ანუ გონება სანთელი გვამის არ თვალი, გონებაზეა საუბარი. გონება არის წინამძღოლი ჩვენი ყველა მოქმედების და ჩვენი საერთოდ ყველა ქმედების. ასე იყვნენ წმინდანები და ეხლა წმინდანები ჩვენ არ ვართ და ვერ წარმოგვიდგენია ჩვენი თავი. წმინდანები კი არა, მატლები და ჭიანჭველები და ჭიაყელები, მას წმინდანებს რა შეიძლება ჩემ თავზე რო შეადარო. ესეც შედარებას მომდის აზრში, მაგრამ ერთი რამე იცოდეთ, რომ თუ კი ადამიანი ესე იგი გაიაზრებს ამ ყველაფერს, ხო, შეძლებს ის, რომ სიწმინდესაც მიაღწიოს. წმინდანობა არ არის რაღაცა აბსტრაქცია და რაღაცა მიუწვდომელი ცოდვილი ადამიანისთვის. წმინდანობა ეს არის გზა.
რომელი გზაც უნდა გაიაროს თითოეულმა მორწმუნე ადამიანმა და ამ გზის გავლაში ძალიან დიდი მთავარი მნიშვნელობა აქვს რა ხდება ჩვენს გონებაში. და შეგვეციოს წმინდა თევდორე კველთელი რომ რა გონებას მას ჰქონდა ამ დროს. იცით როგორ წარმოვიდგენია, თან უხაროდა ალბათ. თან უხაროდა, თან ხომ იცოდა რა წუთი-წუთზე მოკლავდნენ, წუთი-წუთზე აწამებდნენ, მაგრამ თან უხაროდა. რატო უხაროდა? სულიწმინდის მადლით უხაროდა. იმიტომ რომ მეფე გადაარჩინა, მირონცხებული მეფე გადაარჩინა და მან იცოდა სახარებაში რო წერია რას ნიშნავს რომ უფრო მეტი სიყვარული არავის აქვს ვიდრე იმას ვინც თავისი მოყვასისთვის თავს დადებს. ხო და ეს ჩვენი გონებაც რომ ესე წარიმართოს აუცილებლად უნდა ვიკითხოთ სახარება. სახარება თუ არ ვიკითხეთ არ გვეცოდინება როდის რა და როგორ და რანაირად და შეგვეციოს დიდი წმინდანია წარმოიდგინეთ ქვეყანა გადაარჩინა თავის დროზე ჩვენი ქვეყანა გადაარჩინა მეფე გადაარჩინა გახსოვთ თქვენ მეფისათვის თავდადებული იოათამ ზედგენიძე ასევე რომელიც წმინდანად შერაცხა ეკლესიამ მეფე გადაარჩინა კი არა ქვეყანა გადაარჩინა და მირონცხებული მეფის გადარჩენა ქვეყნის გადარჩენას ნიშნავს ჩვენ ესეთ ჩვენ დიდ წინაპრის ხსენება არის დღეს და დიდი მადლობა გადაუხადოთ მას იმისთვის რომ ჩვენ რო ვართ აქა და რაც ვართ და როგორც ვართ ესე მისი თავგანწირვაზე გავიდა ეს ყველაფერი და მისი ლოცვითა და მეოხებით გარდაიქმნას და წარიმართოს ჩვენი გონება სახარების სეულ გზაზე სულისათვის ამინ